მოგესალმებით, თქვენ უყურებთ Talk to Regions, სოლიდარობა მზია მაღლობერთ და ყველა სინდისის პატიმარს. სამცხე-ჯავახეთის ახალმა გუბერნატორმა ზაალ გელაშვილმა განუგბლოკა. ზაალ გელაშვილმა დანიშნვის დღიდან ჩვენი სამი თანამშრომლის ნომერი დაბლოკა. ჩვენ მასთან დაკავშირება დღესაც ვცადეთ. Როგორც აღმოჩნდა, ნომერს ბლოკი უკვე მოხსნა. არ დამიბლოკი ხართ ირწმუნება სამცხე-ჯავახეთის ახალი სახელმწიფო რწმუნებული. დღეს ჩვენ ახალ გუბერნატორს ვკითხეთ თუ რატომ არ მოგვცა გუშინდელი შეხვედრის გაშუქება, სადაც იგი მუნიციპალიტეტების მერებს და საკრებულოს წარმომადგენლებს წარუდგინეს. ნახოთ ვიდეო. არ დაგვიბლოკი ხართ. გუშინ იყო სხდომა, გუშინ იყო წარდგენა, საკმაოდ ემოციური თანამშრომლების გაცნობა და იმ წუთში ბევრი რამე შეიძლება არ გამოვიდეს, თუმცა გუშინ თუ არა დღეს აგერ ვართ და მე მგონი არ გავქცეულა. მნიშვნელოვან შეხვედრებზე ყოველთვის დაგპატიჟებთ, მნიშვნელოვან შეხვედრებზე ყოველთვის მოგიწევთ პროექტებზე, მოგიწევთ გახსნებზე, სხვადასხვა ობიექტების და თუ გექნებათ კრიტიკული შეკითხვა, პარალელურ რეჟიმში არც ამას არ გავექცე. ეს იყო შავი ჭირი მთელი მსოფლიოსთვის. ახალციხეში ახლად რეაბილიტირებული ობელისკი ყვავილებით შეამკეს. სატენდერო დოკუმენტის მიხედვით, ახალციხის მერიამ შეპესე ტატამს ზემოხსენებული ობელისკის და ახალციხის შემოსასვლელთან არსებული სტელის რეაბილიტაციისთვის ხელშეკრულება 125,000-მდე ლარზე გაუფორმა. ოფიციალური მონაცემებით მეორე მსოფლიო ომში 700,000 ქართველი მონაწილეობდა, მათგან ნახევარი უკან არ დაბრუნებულა. უპრეცედენტო სადიზმი იყო დღევანდელ გერმანიაში, რომელმაც ფაშისტურმა გერმანიამ მოაწყო საკონცენტრაციო ბანაკები, ხდებოდა ყველა ეროვნების მიხედვით ნადგურდებოდნენ ადამიანები და ჩვენი ქვეყნიდან 100,000-ობით მოქალაქე შეეწირა ამ ომს. ეს ობელისკი როგორ გადაწყვიტა დიზაინი? დიზაინი იყო, ეს არის განახლებული, უბრალოდ შეიცვალა ქვაფენილი. როდესაც მიმდინარეობდა დაიგეგმა მისი განახლება, ქვა რითაც იყო მოპირკეთებული, იყო უკვე საკმაოდ დაზიანებული, ამის გამო შეიცვალა ქვაც და ტერიტორიაც მოწესრიგდა. ეს იყო ალბათ ერთ-ერთი ყველაზე ამაზრზენი ომი მსოფლიოს ისტორიაში, რომელმაც შეიწირა ათეულობით მილიონი ადამიანის სიცოცხლე. ეს იყო უკუღმა მოაზროვნე ადამიანების ტვინში ჩასახული იდეოლოგიისაგან წამოსული შავი ჭირი მთელი მსოფლიოსათვის, რომლის დამარცხებასაც დაჭირდა ზუსტად ათეულობით მილიონი ადამიანის სიცოცხლის ზვარაგად შეწირვა. გარეშე ამ მოვლენების გარეშე არც საქართველო არ დარჩენილა და მიუხედავად თავისი მცირერიცხოვანი მოსახლეობისა, უამრავი ადამიანი შეეწირა ამ ომს. როგორც ცნობილია, დაახლოებით 700 ადამიანი წავიდა, საიდანაც თითქმის 350,000 ნახევარი უკან არ დაბრუნებულა. როგორ აფასებს ახალი სახელმწიფო რწმუნებული ზაალ გელაშვილი მისი წინამორბედის ბესი კამერენაშვილის საქმიანობას? მით უფრო როდესაც სახელმწიფო აუდიტის სამსახურის არაერთი დასკვნაში საუბარია სამხარეო ადმინისტრაციის მიერ საწვავის არაჯეროვნად ხარჯვის, ხარვეზებით გაცემული პრემია დანამატების, შრომითი ხელშეკრულებების ნაკლოვანებების, სახელმწიფო შესყიდვებში კონკურენციის შეზღუდვის და სხვა ხარვეზების შესახებ. გარდა ამისა, საერთაშორისო გამჭვირვალობა საქართველოს კვლევის მიხედვით, ბესი კამერენაშვილის მიერ 11,000 ლიტრი გახარჯული საწვავით მას საშუალოდ 70,000 კილომეტრზე მეტის გავლა შეეძლო, რითაც დედამიწას თითქმის ორჯერ შემოუვლიდა. ზაალ გელაშვილის პასუხი შემდეგია. ჩემთვის უცნობია და მე ვერანაირად ვერ შევაფასებ. მე რასაც შევესწარი ის იყო, რომ წარდგენისას მთავრობის წარმომადგენლებმა დიდი მადლობა გადაუხადა მას გაწეული სამსახურისათვის. იგი, როგორც ჩემს ცნობილია, 7 წელი ასრულებდა თავის მოვალეობას და ღირსეულად ემსახურებოდა საქართველოს და თავის კუთხეს. ვინ შესთავაზა და რა გეგმები აქვს სამცხე-ჯავახეთის ახალ სახელმწიფო რწმუნებულს? ნახოთ ვიდეო. შეთავაზება იყო მთავრობის წარმომადგენლებისგან, ეს ერთი რაც შეეხება შეთავაზებას. მეორე, გეგმები ზოგადად საქართველოს მთავრობის პრიორიტეტულ საკითხებს შორის ერთ-ერთი არის რეგიონებისადმი ყურადღების მიქცევა და რეგიონული პროექტების განვითარება, რათა რეგიონში მოხდეს სოციალურ-ეკონომიკური წინსვლა. ამისი ნათელი და თვალსაჩინო მაგალითია ისიც,
რომ გაიყო ერთი სამინისტრო და ცალკე შეიქმნა რეგიონული განვითარების სამინისტრო, რომელიც ფოკუსირებულია კონკრეტულად რეგიონების განვითარებაზე. ვიცით რომ ისე როგორც სხვა რეგიონებში, ჩვენს რეგიონშიც ძალიან ბევრი პროექტი ხორციელდება მოსახლეობის საკეთილდღეოდ და უფრო მეტი განხორციელდება. თქვენ კარგად იცით რომ სახელმწიფო რწმუნებულის ერთ-ერთი მოვალეობა არის პროექტების კოორდინირება, მონიტორინგის გაწევა და მუნიციპალიტეტებთან კოორდინირებულად თანამშრომლობა. აი ეგ გეგმა იყო და მეც გავაგრძელებ მაგ გეგმის რეალიზებას. ეს იყო ჩემსხეთ არსებული ბოლო ინფორმაცია. მეტი და დეტალური ინფორმაციისთვის ეწვიეთ ჩვენს ვებგვერდს და Facebook გვერდს. გვანდრობთ რომ გვიყურებთ. დროებით.